მოგესალმებით ყველას, შემოსაყვერელო, ფუსფუსებო და კუსკუსებო. საყვარელო მეგობრებო, საყვარელო ხალხო. მოდი წავიკითხოთ შემდეგი კომენტარი, რომელიც დაიწერა სწორედ ამარ მეფეზე ჩაწერილ ვიდეოს შემდეგ. პირველ რიგში მინდა გთხოვოთ, ვინ შემომიერთსებით პირველი თუ ისმის ხმა მითხრათ და დამიდასტუროთ. ესე იგი, ბატონი დავით Отияшвили 60 80 წერს. თამარი რომ მეფობისთვის შეუფერებელი იყო, ეს ბევრ წყაროში წერია. ბიბლიოთეკაში შეიარე, მისამართი დაგუგლე, მაგრამ აი შე რომ ამ ჩანაწერით თამარის დაკნინებას სიلوب ეგ ფაქტია. ძალიან გაიძვერა ხარ, მარტო შენი ტერმინოლოგია рад ღირს. წერს ბატონი დავით Отияшвили. მე მითხრა დავით ბატონ დავით ოტიაშვილს და მასნაირებს ვუპასო ხო? მოგესალმებით, აი შემომიერთნენ. Nana ძალიან გთხოვ მითხარი ხმა ისმის თუ არა კარგად, იმიტომ რომ მიკროფონი შევა ერთი და ზოგჯერ არის ისმის ხოლმე. ესე იგი, ესე იგი, ბატონ დავითს მითხრა ვუპასო ხო აი ამ კომენტარზე. პირველ რიგში რაც ძალიან გულზე მომხვდა ეს არის რომ ბატონი დავითი წერს რომ თამარი რომ ეფობისთვის შეუფერებელი იყო ეს ბევრ წყაროში წერია. და ამაზე ვისაუბრებ ძირითადად და დანარჩენებს უცბად გავჩემ ახლა პასუხს ბიბლიოთეკაში შეიარე მისამართი დაგუგლე აი ესეთი ამ ესეთი გაიძვერული საუბრები ბატონო დავით როგორც შენს თავად ბრძანდებით ძალიან დიდი გაიძვერა და მე გეტყვით რომ ბიბლიოთეკაში ძალიან ბევრი ციგნი წავიკითხე თამარზე და სწორედ ამიტომაც საუბრობ თამარზე. და თუ გაინტერესებთ რატომ? იმიტომ რომ სცენარზე ვმუშაობდი. ეხლა მოდი გავცეთ პასუხი თამარი რომ მეფობისთვის შეუფერებელი იყო ეს ბერწყაროში წერია. ბატონო დავით, შეგიძლიათ მომიყვანოთ წყარო, სადაც წერია რომ თამარი იყო შეუფერებელი მეფობისთვის. მოდი გეტყვით, თქვენ ალბათ აგერიათ ერთი რამ. როდესაც თამარი განიღილებოდა როგორც ესეთი მეფობის კანდიდატად ამ საკითხს დიდი და წინudgeბოდა საეკლესიო სასულიერო მთლიანი დასი ანუ პირები და შეერთე შორის შეერთე შორის არც კი ცენტრენ თამარს პატევს იმ مخრივ რომ ის ხალი იყო და არც კი წარმოედგინათ რომ мазе я фикра тотэсме खाली мефет даэсват да эс ихо ძალიან დიდი დიდი ажиოტაжи და დიდი მითქმა მოთქმა თამარის კარზე უფრო სწორედ გიორგი მესამის კარზე რომ როგორ შეიძლება და რომ खाली იყოს მეფე და amas ძალიან დიდი ძინააღდეგობას უწევდა სხვაຊョრის საეპისკოპოსო წრე და მე გეტყვით რომ ოდესაც თამარ მეფემ ოდესაც უკვე ის გამებდა მეoret ჩამოიყვანა ესე იგი نيكოლოס გულამბერიზე იერუსალიმიდან, რომელიც იყო გაkcეული ამსაკითხებს და ამ უსამრთლობას ვეგარიდან და უკვე ეს სასულიერო პირი ეპისკოპოსი а ман схვა თეჟორი ძალიან კარგი წინააღმდეგობა გაუწია აი ამ უვითსასូលიერო პირებს რომლებიც ამბობდნენ რომ ხალი არის შეუფერებელი მეფობისთვის და ისინი მართლაც ფიქრობდნენ რომ შეუფერებელი იყო თამარი მეფობისთვის და ძალიან დიდი წინააღმდეგობა შეუწევდნენ ესე იგი ისინი რომ არა თამარი უფრო მეც 10 ჯერ უფრო მეც მიაღწევდა ვიდრე მიაღწია და ახლა გეტყვით نيكოლა გულამბერის ძე აيام სასულიერო უვიცპირებს რომლებიც მართლაც გველაძუები იყვნენ ესე იგი პირდაპირ ხმას აკმენდინებდა იმ არგუმენტებით რომ საქართველოში რომელიც გვაქვს დედა დედა ღვთიშობლის წილხედრი ქვეყანა რომელიც ხალმა მოაქცია და ხალმა გააქრისტიანა ისევ და ისევ ხალმა წმინდა ნინომ გააქრისტიანა საქართველოში ესე იგი ეს თელი აა სახელმწიფო და აი ამ სამ არგუმენტს რომელიც იყო ის რომ საქართველოს დედა ხუთიობლის ცირქვედი ხედრიქვე قناه ეს იყო ხუთიობლისტვის განკუთვნილი მიწა და ხალმა იყო რომელმაც მოაცია ყველა აი ამ არგუმენტებს უკვე ვეღარაფერს ვეღარ აა ჩირქს ვეღარ ცხებდნენ ხოლმე ეს სასულია რო პირები და ხმას იყმინდავდნენ ბატონო დავით ვიღაცახარ ორდიაშვილო დიახ, აი შენაირებს ხმას აკეტინებდა და პირს ამოწინებდა სწორედ نيكოლოზ გულამბერის ძე. თავისი გამცავი არგუმენტები და არ ერთხელ მოუღდა მას თამარ მეფის დაცვა სასულიერო პირების წინად. ა მე კიდე ვიმეორებ ძალიან ხშირად, მხოლოდ და მხოლოდ სასულიერო პირების წინად. არავინ თამარის წინაღმდეგ არ იყო წასული ისე როგორც სასულიერო პირები. რატომ იმიტომ რომ მათ ძულდათ და როგორც გითხარით არის პეტრეს ეკლესია, კალთმოძულე ეკლესია, მაგრამ თამარმა ეს მაშინაც დაამტკიცა, რომ პეტრეს ეკლესია ვერ მოერევა ქრისტეს ვერ მოერევა ქრისტეს სიტყვას, რაც არ უნდა გადაკეთებული ქონდეს მას ის მწნებები, რომელიც არის კალთან მიმართებაში და დღესაც დაამტკიცებს მაგას თამარი. და ნახავთ თუ არა და როდესაც პეტრეს ეკლესიას ხმა გააკვენინა نيكოლოს გულამბერის ძემ ერთ-ერთმა უძლიერესმა ეპისკოპოსმა იმ დროინდელმა რა არის დედიკო ხო დედიკო ჩავწერ лайკს და მე ხო აი სწორედ მაშინ მიხვდნენ რომ თამარის თამარს მოდი გეთყვით რა წაიკითხეთ გადაშალეს გადაშალეთ ბატონო დავით ქართლის ცხოვრება ისტორიანი და აზმანი შარავანდეთტანი თამარიანი მარტო ეს სამი წიგნი ყვარა იმაში რომ თქვენ დაინახოთ რამდენად ძლიერი მეფე გაგმოჩდა თამარი და რამდენად გაამარტლა თამარმა но зорэд мефобისთვის. ეგ ეს ციგნები თუ დაਗੇზარება და არ წაიკითხავთ, убрал дро имогзаურებთ საქართველოში იყითხეთ თამარზე და ყველა კუთხეში რასაც გეტყიან და რა არის თამარისი გაკეთებული, აი зорэд მხოლოდ ის და განახებთ, რომ ის აზრი, რომელიც ასულიერო პირებს გაჭდათ მასზე, მცდარი და ძალიან сусті أغмошда. რადგან არ არის ლეკვილომისა სწორია ძო იყოს უნდა ხადია, ეს დაიწერა უკვე იმ დროინდელი ლიტერატურაში და აი ეს დღესაც უნდა შევიგნოთ, რომ ლეკვილომისა სწორია ძო იყოს უნდა ხადია, რომ მე-12 საუკუნემდე აი ამას ხმას ხმას არავინ ამოაგებინებდა, ამას როგორ გაбеდავდა ადამიანი და იტყოდა რომ ხალი და კაცი თანასწორუფლებიანი არიან როგორ გაбеდავდა ეს და მარტომანდ ჩანს რამ ხელაღვაძლი უდევს თამარს მაგაში რომ მიუძღვის ამარდა მაგ მაგ ცხნობიერებაში რომ ამოეწია ეს აი ამ უსკლურში მყოფი ხალხი ცოტა სინათლეში აი სინათლე შეეტანა მათ დაბნელებულ გონებაში და მე მინდა გითხრათ რომ არაერთი დაბნელებული ეპისკოპოსი და არაერთი დაბნელებული სასულიერო პირი ყავს დღესაც რომelis khals არაძლევს უფლებას რომ ალაბარაგოს. მიუხვდათ იმისა რომ პრეზიდენტი დაგუშს იქ მ ქალი პრეზიდენტი რომელსაც არანაირი უფლებები არ აქვს და ხолоდა ხолоდა აი როგორც მაშინ უნდათ რომ თამარი მოექცיאთ მაგ დღეში რომ ხолоდა ხолоდა იმის უფლებამ მიეცათ რომ დაერწყა ნებართვა რომელსაც გადაწყიტავდა პარლამენტი აი სწორედ თამარმა აკაც ძალიან ჭკვიანურად მოახერხა ის რომ ара და ვერისა არმისცა მაგის უფლება იმ ხალხს რომლებიც ცდილობდნენ მეფის ხმის წართმევას იოანე ესეთი რაღაც აღარ გააკეთოთ ორი ჩამოვარდება აქ და დაამშრევ ყველაფერს კარგი ხოდა ასე რომ ბატონო დავით თავად აიღეთ ციგნები თავად იყითხეთ თამარზე მე რომ არ მომითითოთ და თავად გაიგებთ რომ იсім აზრი რომ თამარი არ იყო განკუთვნილი მეფობისთვის, არ იყო კარგი კანდიდატი და საერთოდ არ შეიძლება და შეუფერებელი კანდიდატი იყო, როგორც აღმოჩნდა, ეს იყო ძალიან დიდი და მცდარი წარმოდგენა, სწორედ იმ სიბნელის ეპოქაში. რატომ ამბობ ახლა სიბნელის ეპოქაში, მეგობრებო, ნახეთ. მე მინდა გითხრათ რომ ვინც არიცით მე-12 საუკუნე მსოფლიო ისტორიაში მოხსენიებელ მოხსენიებულია როგორც ერთ-ერთი ყველაზე ბნელი დრო. ჭაობის დრო, აი უბნელესი დრო. სადაც სადაც ესე იგი უსასტიკესად წვავდნენ ქალებს და მეცნიერ мамაკაცებს და ასევე მეცნიერ ქალებს усастики с ад усторდებოდნენ, ესე იგი როგორც ესე ძოდებული ჯადოქრებს, ჯადოქრებად შერაცხულ ყველა იმ ადამიანს, რომლებიც რამე эзотериულ სწодნასlfloorდნენ და усастики с ад ეს جارოსнули ომები და ખ્રისტეს სახelit, ესე იგი антихристе იყო იმდენად გაავებული და გამძაფრებული, რომ убиნელებდა тлианац мсофлиос гонебас. და ამ დროს ზუსტად ამ დროს მოდის საქართველოსი ხალი მეფე რომელიც მართლაც შეძლებს საქართველოს გაფצინებას და ეს არ არის იოლი თემა და ეს არ არის ისე რომ აჰა თამარს ochonda ძალაუფლება და აი მოდით ეხლა მეფე იყო და აბა რა სიზავდა ხო არა მეგობრებო მე მინდა გითხრათ ეხლა თამარის სიძნელეები რა გაიარა თამარმაそれთ მაქს სიძნელეების პერიოდში რა იყო მისთვის ძალიან ესე იგი დამახასიათებელი, რომ ის მართლაც ძლიერი ხალბატონი იყო და მის ырწმენა იყო, ასევე არანაკლებ ურყევი როგორც წმინდან ინოს რწმენა. როდესაც თამარი მოდის მოდის, ესე იგი გიორგი მესამის დროს ადის ტაღცემ მოსაღდრეთ, მამის მოსაღდრეთ. აქ უკვე ძალიან, რა თქმა უნდა, მამამის გიორგი მესამის ძjerერობით ვერავინ გაумკლავდებოდა, ხო? მაგრამ თუმცა განიხილებოდა ეს თემები და წარმოიდგინეთ ახლა ქალისთვის, როგორ როგორ ძნელი ასატანი უნდა ყოფილიყო ის, რომ თელი საეპისკოს საეპისკოპოსო პირები შენ უარყოფენ და ვერ ღედავენ, არ გაغيარებენ. წარმოიდგინეთ რა. ამას ხოლმე ქალები გაიგებენ. მამაკაცებიც თუკი ისინი ხალის მიმართ კეთილ განწყობილად არიან განწყობილი. აა და, როდესაც თამარი ამ ბრძოლაშია, რომ ჯერ მოდი ის განვიხილოთ, რომ თამარს თამარს წინ დაუხოცავენ თავის სამეგობროს, საძმოს 30000 ქართველი დაისაჯა იმ პერიოდში. სანამ თამარი გამეფდა. რატომ? იმიტომ რომ ისევ და ისევ რა გდემნა უფლისულის სისუსტის გამო და დემნა უფლისულის აი ამ ლაჭრული ქმედების გამო რომ ის გადმოჯდა და მეფეს ჩაუვარდა მუხლებში საპატიებლად აი დაიხოცა 30000 ქართული მებრძოლი მეომარი და დაიხრითა და დავიმოეჭრა და დასაჭურისა და რავიცი რა კართული მეომარი არა თავში ოჯახები თურთ. წარმოიდგინეთ. აქ იყო ძალიან დიდი ტრაგედია, რომლის ნიადაგზეც თამარს უხდება მეレ გამეფება. და წარმოიდგინეთ ახლა თამარი როგორც თქვენ შემდეგ გაიცანით, როგორი მეფეც იყო ხომ? მიში გულის შესახებ და მიში მიში დიცულოვნების შესახებ, რამდენ რაოდენ დიდ განსაცესი უნდა ყოფილიყო თამარი მას მეერე რაც თავის ძმის ტოლფასად ტოლფასად ეს როგარად ერთად გაზრდილ თავის საძმოს დაუხოცავენ თვალწინ და ვინ დაუხოცავს გიორგი მესამე? არა მეგობრებო, ეს თქვენ უშეგეშლებთ. გიორგი მესამე ამ საკითხს გადასცემს სამღდელოებას. და ნუ შეგეშლებთ, ის რომ გიორგი მესამემ დასაჯა დემნა უფლისწული, არამედ სამღდელოებამ დასაჯა. სამღდელოებამ დასაჯა უფლისწული დემნა და მთელი ის ორბელეთი, ორბელიანები და ორბელები იყვნენ მაშინ დღევანდელი ორბელიანები. აა ნუ გეგონებათ რომ გიორგი მესამემ ერთი გადაцვეტილება მიიღო ამ საშელში. არც არანაირ, ერთადერთი რაც გიორგი მესამემ არ გააკეთა, არ გაიღო შეცqalება. რატომ? გეთყვით მაგასაც, იმიტომ არ გაიღო შეცqalება გიორგი მესამემ, რომ მთელი ექვსი თვე ხვეცა ორბელიანებს, ორბელებს იმ პერიოდში. ექვსი თვე ეხვეწა რომ მოლაპარაკებაზე დასულიყვნენ. არა, მჯიქივით ეს ორმელები იდგნენ და აა სტხოვდნენ მეფეს, რომ გაეყო საქართველოს ორად. მე გეტყვით რა, მე რომ მეფე ყოფილიყავი იმ პერიოდში და გიორგი მესამის ადგილზე ყოფილიყავი, იგივენაირად მოვიქცეოდი და ზუსტად იმას გავაკეთებდი, რაც გიორგი მესამემ გააკეთა. ვერ შევიწყალებდი იმ ხალხს ვისაც მე ექვსი თვე მივეცი იმის შანსი და ძრო და ვეხვეწებოდი და ვემუდარებოდი რომ წამოდით მოლაპარაკებაზე. არა, არა და არა. და საბოლოო ჯამში ისევ დემნა უფლისული ძ რომელიც უკვე მეფეთყავდა ჩერაცხული იმ აზეულას თაზე ზუსტად ოჯრის ციხე რომ არის აიხლა რომ დაنگრეული როგორ გქვენ და ვერ მოახერხეს საქართველოს სახელმწიფო ეს ამის აღshenება და გაახლება აზეულას თაზე. я кожрис цихეს წოდებულზე და ასევე კიდევ მ ქოროღულზე ხომ სწორედ იმ კოშკიდან გამოდრა დემნაუფლისწული იმიტომ რომ შემოელიათ უკვე სანოაგე სასმელ სანოაგე და აღარ ვეღარ გაუძლო მეფის ანუ დემნა უფლისულის იმ პერიოდში უკვე ორი მეფე ყავდა, ეს იყო გიორგი მესამე და ეს იყო დემნა უფლისული, თუმცა ამაზე არსაუბრობს არც ერთი ისტორიკოსი, იმიტომ რომ დემნა უფლისოს გვირგვინი დაადგეს ორბელიანებმა თავის თვითნებობით. მოიყვანეს ეპისკოპოსი და დაადგმევინეს გვირგვინი თავზე და აღიარეს როგორც მეფე. იმ დროს როცა გიორგი მესამე ომში იყო და იბრძოდა საქართველოსთვის. აيام პერიოდში ზუსტად ომში წასული მეფის უკან, აი თქვენსავით გაიჯერა რომ არის დავით ოტიაშვილი რომ გაიძვერები რომ იყვნენ ესენი. მოინდომეს ორბელნებმა ორმეფობის, ანუ ორმეფობის კი არა და ხო ორმეფობა, ვითომრომ თავზე დაადგეს უფლისულის გვირგვინი. მიუღედავად იმისა, რომ გიორგი მესამის პირობა ochonda დადებული, შესაძლოა უფლისული იქნებოდა იქनेბოდა უკვე здрасрули ის მას გადასემდა გერგვინს არავის ხონდა უფლება მეფის გარდა ხვისთვის გადაეცა გერგვინი ара გაკადნიერდნენ და სწორედ დაღუპეს თავიში თავის ამორბელებმა და თავიში მეფეც და თავიში საქართველოს პრინციპში დაღუპეს თავიში შთამომავლობა, მხოლოდ ორი გადარჩა მათგან. ყელაორბელი გახრიტეს და დედაბუდიანა ბავშვებიან ქალებიანა ყელა გაანადგურეს. და წარმოიდგინეთ ახლა თამარი, როდესაც აი ამ ყველაფერს უყურებს, ამ ყველაფერს შემწრე ხდება. რა დღეში უნდა ყოფილიყო მისის სულიერი მდgomareoba? რაოდენ განსაცდელში უნდა ყოფილიყო და ამის ხარჯზე შემდეგ ის ხდება მეფე. თამარი 4 წელი იმეფებს მამამისან ერთად და შემდეგ 4 წლის მერე, შესაძლოა გიორგი მესამე უცაბედად გადაიჩლება gaurkvelan მდgomareobis გამო, gaurkvelat გადაიჩლება. თამარი იღებს თავის გურგვინს და იხსნის თავის გურგვინს და ამბობს, რომ ის აღარ არის მეფე. თუმცა ისევ და ის ისევ და ისევ ამოღდელო პირები ერევენ ამ საკითხში და რუსუდან მამიდის, თამარის მამიდის, რუსუდანის დედოფლის წყალობით და მოგوارებით დიპლომატით თამარს ისევ და ისევ გადაათქმევინებენ ამ ნაბიჯს, ამ გlomerი თამარს ჩააცმევენ სამეფო ანსაცმელს და დაადგავენ გვირგვინს. გადაიბირიან გადაიბირებენ gada atkmevineben tavish gadaqvetilebas tamarva moixsna guirgvini tamars agar sulda mepoba magram is rom tsudi mepe qopiliqo qela m karga da inakha winch iqo tamari amotkhis qils gamalobashi da soredats rom mas daadges ise guirgvini da meori sakidgi is iqo rom tamaris gansatslebis iqo rom tamari zalian დიპლომატზე დიპლომატი იყო. თამარი ძალიან თამდაბალი დიპლომატი იყო თამდაბალი ნიშნავს იმას, რომ საქმეს ისე გააკეთებდა რომ გულსხრელიდან ამოიყვანდა ენათკვილად მოუბარი ზუსტად ასეთი საკითხის და ეს აწყობდა ზუსტად სამღდელოებას. ეს აწყობდა ზუსტად მობიერი თამარი რომელიც არავის არსჯიდა არც იყვილით ყოველს იწقالებდა. იყვილი დაშა თვითონ კი არ გააოქმა. ичит тамарма როგორ გააუკმა ციკვილიც დაშა უбралот ყველა შეიצלა ყველა შეიצלებდა ციკვილი დაშა მან ვერ გააუკმა ოფიციალურად მაგრამ მან ყველა შეიצלა ვინ ციკვილი დაშჯილი იქნა ეკლესიის მიერ ხოდა თქვენ კიდე ბატონო დავით თუ არザგი გიკითხავთ თამარზე ბევრი და საერთოდ არაფერი 자გი გიკითხავთ ხო მარტო კლასის მერვე თუ მეცხრე კლასის ისტორიიდან ისიც თამარზე მეირჩევდით რომ დაჯერდეთ და აი ამას აღარ დაწერდით თქვენ რომ თამარ თამარი მეფობისთვის შეუფერებელი იყო თამარი მეფობის შეუფერებელი იყო ამ ეპისკოპოსების თავებში მხოლოდ შორე, თამარი რომ ძალიან კარგი მეფე აღმოჩნდა, მან თავისი საქციელით, თავისი ღვაწლით, თავისი მეფობი დაამტკიცა. ორჯერ გაამეფეს ხალი. ორჯერ. და ერთერთმა მitschra რომ ისო, რა ქვია, თამარიო, არავინ არ იყო, ვინ იყო, მაგასო, ხმაც ჩამოართვესო, ან ციტყვის თქმის ულებაც ჩამოართვეს ბოლოსო. და მეCTk, მეCTk თუ თამარი არი არავინ არ იყო, მეორედ რაღატომ დაშეს მეფეთ? რატომ დაუძახეს მეფეთ? მეფობა რატომ შესთავაზეს? რა განა თამრის გარდა არავინ არ იყო სამეფო კანდიდატი? რამდენიშキンა იმდენი იყო? ვაჟიც და ხალიც. მაგრამ არა, მეგობრებო. ეს არის სწორედ ის, რომ ის იყო ღვთისგან რჩეული. და სწორად ახსენებს ეს შოთა რუსთაველი თავის პოემაში, რომ ის არის ღვთისგან რჩეული. ის შვენის მეფობა, ხო? ლომს შვენის მეფობა, მაგრამ რავ უყოთ რომ თამარია ხვდისგან რჩეული. აი სწორედ ამას წერს შოთა რუსთაველი თავის პოემაში. და ღმერთის გეგმებს კიდევ ვერავინ ვერ გააუძგება წინ, რა საეკკეპისკოპოსო, წレც არ უნდა შეიკრიბოს და იბჭოს, ვერავინ ვერ აუძგება ღმერთის გეგმებს წინ. და ბატონო დავით თქვენ თუ ფიქრობთ რომ თამარს მე ამით გაიძერულად რამენაი რაც ჩირკს უცხებ არა არა მინდა გითხრა ერთი რამ ზურგს უკან ჭორაობა რომ მიდის თამარზე აი ეს მინდა გამოვიტანო შუქზე რომ ნამდვილად აი ეს ზურგს უკან ზაკრული ესეთი გეგმა თამარზე ჩაუვარდეთ ყოზინაცარში აი ესეთ ხალხს ვინც თამარზე ზურგს უკან ესე ჩუმჩუმად ჭორავს თამაზ არაფერი არ აქვს თქვენი საჭორაო და არაფერი არ აქვს ჩემი და თქვენი დასაცველი. თამარმა თავისი ცხოვრებით უკვე თავისი საქმეები დაამტკიცა და ვერავინ ვერაფერს ვერ მოშჯამს მას. ამიტომ მინდა გითხრათ ბატონო დავით, რომ აა ის რომ თქვენში კალთმოძულეობა იგრძნობა, აი ამ კომენტარიდან გამომდინარე ძალიან კარგად ჩანს. აა ცოტა მოલ્ბით და ქალების მიმართ გახდით ო სიყვარულე. არ ვიცი რომელმა ეკლესიამ გაგწორთნათ და გაგზარდათ, მაგრამ ჯირითადაც ეკლესიაში გაზრდილი მამაკაცები, ხალთ მოძულეები უფრო არიან, ვიდრე ხალთ მოყवारेები. რატომ? იმიტომ რომ ამისი არაერთი მაგალითი მაქვს მე, მოსმენილიც და არაერთი ხადაგებამაც მოსმენილი ის რომ ხალმა უნდა უთმინოს კაც მრუშობა და ეს არის პირდაპირ ქრისტეს ძინა საცინაულდიკო განცხადება როცა მღდელი ხალს არიგებს რომ ხალმა კაც უნდა უთმინოს მრუშობა აპატიოს იმიტომ რომ მათ 4 შვილი ყავს არა მეგობრებო მე მინდა გითხრათ რომ ქრისტე უბნება ზუსტადquela ხალს რომელმა დაquela კაც რომელმა ხალმას ან კაცმას იმრუშოს საბაბია პირდაპირ რომ შეიძლება დაშორდე ამ კაცს და ეს არის სწორედ ის რასაც ქრისტე გვეუბნება და არა იესო პეტროს ეკლესია რომელიც გვვარიგებს რომ ჩვენ მრუშობაში შევუწოთ მამაკაცებს ხელი, იმიტომ რომ ოთხი შვილი გვეზრდება სახში. არა, მეგობრებო, ძალიან ცდარია და სამწუხაროდ ასეთ მიღრდები რომ არსებობენ დღეს მე ძალიან მიყვერს, მაგრამ არც მიყვერს იმიტომ რომ რაკნად რაკნად ეს ჯოჯოები და quelle vishegione na eklesiashie da uvitsebi svatashoris schezheba tavishi uvitsovitats mostites da ara gamiznulats magra megetqvit rom amas quella persertili daesmoba da ukve sertili daesva da atda maradis da ukunisi ukunisamde da mraval jamier es ikneba ase rogoz khriste mtkva deda mitsaze sakartvelodan daitsqeba sakartvelodan deda mitsaze damqardeba სიनाथლე და დედამიწაზე დამყარდა ქრისტეს ჭეშმარიტ სიტყვა. ამინ, ამენით იესო ქრისტე, მეგიჭირვთ, რომ თქვენ ჩაიხედოთ თავად ქართლის ცხოვრებაში და ბევრ ამას კარგად გაიგებთ, მაგრამ დავით, თქვენ ალბათ არ გსურთ ხალის აღიარება, ამიტომაც ასეთი კომენტარი ბატონო დავით. ახლა კი გამშვიდობებით მეგობრებო, ყოველას გისურვებთ საუკეთესო დღეს. араჩეულები დღეა, ძეა, ანატებს, ძე ანატებს. შემოდგომა 2024 წელია, 2024 წლის არქივებამდე წესით უკვე უნდა ყოფილიყო ყოველგვარი შეცვლა ყოველთვის შეცვლით შეიცवला, მხოლოდ ეხლა გამომჟღავნებას დაສჭირდება მხოლოდ რამდენიმე რამდენიმე ერთეული წელი. ასე რომ ათეული არა, რამდენიმე ერთეული წელი. ასე რომ გიຊურებთ საუკეთესო დღეს. ამინ, ამენით იესო ქრისტე.